აბრამიშვილი კაიროდან გუშინ ღამით დაბრუნდა 32 წლის ქართულ სადგილობრივი სამართალდამცველები ბედუინის მკვლელობაში ადანაშაულებდნენ, თუმცა სასამართლომ აბრამიშვილი უდანაშაულოცნა. სამშობლოში დაბრუნების შემდეგ ლაშა აბრამიშვილი იხსენებს, რომ მხოლოდ თავს იცავდა და ბედუინების მკვლელობიდან გათავისუფლებას ცდილობდა. საქართველოს მოქალაქემ ეგვიპტეში 2 თვე გაატარა. 5 ქართველ არალეგალთან ერთად ეგვიპტის გავლით ისრაელში გადასვლას ცდილობდა ბედუინმა. მათ საზღვარზე გადაყვანა გარკვეული თანხის საფასურად შესთავაზა, თუმცა ბოლოს ყველა მათგანი მისი ტყვე აღმოჩნდა. რამდენიმე თვის შემდეგ ქართველებმა გაქცევა გადაწყვიტეს, ბედუინი მათ სწორედ ამ დროს დაპირისპირებისას შემოაგდეთ. ლაშა აბრამიშვილს ადგილობრივი კანონმდებლები სიკვდილით დასჯას უპირებდნენ. როგორც აბრამიშვილი ამბობს, მისი გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება ეგვიპტის მთავარმა პროკურორმა მიიღო. თვითონ ჰქონდა ხოლმე რაღაც ხანი იარაღით დადიოდა ხანთან ხასული და ნუმერ ხელით დაჭერა მოვა ხერხი რაღაცნაირად რა ვიცი. უკუტრიალობდით რა და მომენტში მოხვდა რა ვიცი. იარაღი იყო ეცეცხლე? არა დანა. იარაღი გვერდზე ეკდო და იარაღი წამოსვლის დროს მე თვითონ ავიღე მერე და ტყვეები გადავყარდა რა რომ თვითონ დაჭრილი იყო და მეთქი რო არ დაგვეციოს და არ გვესროლოს მეთქი რა. არა, სიკვდილით დასჯა არ მიგვიწევს.